Ira, moglet ise da ise, ra muzika ari, rats gvaertianebs garda imisa, ro adamianebi vart da adamianoba gvaertianebs, muzika ert-erti zalyan zalyan didi zobad madlobeli unda vikot ra bunebis zalebis tu ertis tu adamianis im shesazleblobis ro saotsari movlena. Es saotsari movlena aghmoachina adamianma tavis tavshi. Și როგორ ფიქრობ აი შენი დამოკიდებულებით აი როგორ მიხვედი მუსიკამდე როგორ დაიწყო შენი მუსიკით? Ну, ესე იგი, мамаჩემი უკრავდა გიტარაზე, დედაჩემი ფორტეპიანოზე და ბავშვობიდან მეც და ჩემს მასაც გამუდმებით გვესმოდა. Ეს, ну, машин რაც იყო ალბათ ის სიმღერები, რაღაც ქართული სიმღერები, თბილის ქალაქო და ტრადიციული. Კი, როგორც ვიზრდებოდით, машин არ იყო. Beatlebi da Bob Dylani da bavshobidan davitsqet zalyan adreul asakshi davitsqi gitaraze dakra. Bodishi mashina ariqo Beatlebi da Bob Dylani ara chven sakar sabchota realobashi ubralot is pirpitebi da is informatsia deficiti iqo da aris anu ვერ იყიდი დივერსად ესე თავისუფლად კასეტას. კი, მსმენია რომ ძალიან ესეთი ძალიან რთული იყო. მეკობრეული ხერხებით. მეზღვაურებს ჩამოქონდათ ფირფიტები და რაღაც საოცარ ფასებში გადაყიდვა და კი, გადაყიდველები და რა თქმა უნდა ის რა ინფორმაციაც არსებობდა იმ ინფორმაციაზე ვიზრდებოდით და ძალიან ადრეულ ასაკში დაიწყე გიტარაზე დაკვრა. Ცოტა ფორტეპიანოზე, ცოტა გიტარაზე და მახსოვს რომ მე და ჩემს ძმას უკვე რაღაც ბავშვობიდან რაღაც ბენდი ჰქონდა, მოდი აბა ეს დაუკრათ და ის დაუკრო, მე უკვე რა თქმა უნდა, როდესაც გავიზარდეთ და საბჭოთა კავშირი დაინგრა და მოყვა ის საშინელი წლები რაც 90-იანები ინფორმაცია შემოვიდა, დავიწყეთ მოსმენა უკვე მუსიკის და რა თქმა უნდა ამან გონება აგვიფეთქა იმ ხრივ რომ გავიგეთ გიტარის ისე დაუკარგე შენ და შენმა ძმამ რომ დაანგრიეთ ხო საბჭოთა კავშირი? დაანგრიეთ. დაშალეთ. ხო საბჭოთა კავშირი და რა თქმა უნდა სხვათა შორის მე და ჩვენმა კარგმა და ტკბილმა მეგობარმა დათო ჭითანავამ დათოს მოგითხვა ჩვენს მოგითხვა დავიწყე ანუ მაშინ ყველა უკრავდით მიწის ქვეშა გადასასვლელებში და ესეთი რაღაც ანდერგრაუნდული ცხოვრება იყო და მე და დათო პირველად ესე იგი გიტარაზე სოლოების დაკვრა და ესეთი ვირტუოზული გიტარის ფლობა მანახა დათომ. და დათომ სხვადასხვაშორის ჩემს მუსიკალურ ოღონდ გიტარის კუთხით დათომაც ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და შეიტანა. ესე იგი დღედაღამე ვიჯექით მე და დათო და უკრავდით და ვარჩევდით სიმღერებს რაღაც რა ვიცი რაც იყო მაშინ ინტერნეტი არ არსებობდა შეიძლება არსებობდა საქართველოში ყველაფერი გვიან ჩამოვიდა პანდემიაც გვიან ჩამოვიდა პანდემიაც გვიან ჩამოვიდა საქართველოში და ნუ რა თქმა უნდა დავიწყე სიმღერების წერა ამას დაჭირდა დიდი ხანი სანამ ეს ამ ყველაფერს რაღაც სერიოზული სახე მიეცა და აი მიწის ქვეშეთი ვახსენეთ რა. მახსენდება ის პერიოდი, როცა უკრავდით და ყოველ შემთხვევაში ჩვენზე ცოტა უფრო წინათაობა, თქვა თუ იტყვით. ნიაზი, ზუმბა და ბიჭები, რომლებმაც მართლა წვანე ოთახი მაშინ. წვანე ოთახი. ანუ რაღაც საკულტო ის იყო რა, მექა შექმნეს მიწის ქვეშიდან წამოვიდა მათი ინდივიდუალური შტრიხები რა სადღაც გამოიკვეთა იმიტომ რომ მაშინ ალბათ ქავერებსაც ეგრეთ წოდებულ ქავერებსაც უკრავდნენ მაგრამ რაღაც მუღამი ჰქონდა იმას რომ საავტორო საკეთებდა და იქ აცნობდი ხალხს ძალიან დიდი ენთუზიაზმი იყო და მახსოვს როგორ აი მოუთმენლად ველოდით რომელიმე ქართული ჯგუფის ახალ სიმღერას, ან წვანე ოთახის სიმღერას, ნიაზ დიასამე 33-იას სიმღერას და ეს იყო ჩვენთვის აი რაღაც საოცარი ახალი რაღაცა იდეის დაბადება, აი ნახე რა სიმღერა რაღაცა და იყო რაღაც ძალიან დიდი ენთუზიაზმი იყო და მახსოვს აი აბსოლუტურად ყველა მაშინ ვინც უკრავდა ყველა ცდილობდა რომ რაღაც შეექმნა, რაღაც სიმღერა დაეწერა
თავის ჯგუფი ჩამოეყალიბებინა და მე ვფიქრობ დიდი გავლენა მოახდინეს, ანუ აი მაშინდელმა მუსიკოსებმა იმ თაობამ დიდი გავლენა მოახდინა ჩვენს თაობაზე, პატარა თაობაზე, ჩვენ ამაც რო უყურებდით, ეს იყო თან მაშინ აჩიკო უკრავდა ციმაკურიძე ჩვენთან. აჩიკოსაც მოგიტყვა ძალიან დიდი მიწისქვეშა გადასასვლელში და მაშინ იყო აი ძალიან დიდი, ესე რომ ვთქვათ, აი უხეშად რომ ვთქვათ, დიდი ტუსოკები იყო. აჩიკოს დიდი ისყავდა თაყვანისმცემლებს. კი, მაშინ მუსიკოსებიც აჩიკო რო უკრავდა ელექტრო გიტარაზე, ეს ჩვენთვის იყო რაღაც წარმოუდგენელი რა. სხვადასხვა გუშინ მქონდა ერთ ჩვენს ძალიან საყვარელ ადამიანთან. ერთი პერიოდი ბათუმში ერთად გრუფონიქსის ეპოქა როდესაც ჰქონდა ჯგუფის, მაშინ უკრავდა ჩემთან, ერთად უკრავდით რა, დემნა ამაშუკელი, დრამერი, ვის სახლშიც ახლა ვიმყოფებით. ჩვენი კარგი მეგობარი. ძალიან კარგი მეგობარი, ძალიან კარგი დრამერი და გულიანი, უბრალოდ კარგი ადამიანი. ხა იცის? გეთანხმები. მაგით რომ ბოლოს რომ მოაგვარა ხტინები. დემნასთან მქონდა ზუსტად საუბარი იმაზე, რომ აი ნიაზის ინდივიდუალიზმი, მაშინდელი ცდელობები და ცოტათი კიდევ უფრო ადრე იქ იყო უჩაჩაჩხიანი, იქ რაღაცა ინტელიგენცია და ქიშო და მთელი ამბავი და ირაკლი არ დაგვავიცხდება ჩარკვიანი, იმიტომ რომ ის იყო თავისებურად ყველას თავის ხელწერა ჰქონდა, ყველას თავისი სათქმელი ჰქონდა რა, უბრალოდ იმიტომ არ მღეროდნენ რა, აი მემღერება და რაღაცა მარტო ეგ არისო რა. ყველა მიპოვა თავისი ინდივიდუალური გზა ქართულ მუსიკაში, თუნდაც ტექსტების წერაში, თუნდაც მუსიკალური მიმდინარეობა, ანუ ზოგი რეგის უკრავდა, ზოგი უფრო ჯაზ-როკისკენ იყო წასული რაღაცა და აი იყო რაღაც აი საოცარი, რასაც ვამბობ ყოველთვის, რომ შეიძლება ეხლა დაიკარგა, ანუ ჩვენ ვეღარ ვხედავთ ამას, საოცარი ენთუზიაზმი იყო და არსებობდა ყველა მუსიკოსის გულში. ალბათ შეიძლება შენს დამეთანხმო ამაში, წინასწარ თავს რო ვიზღვრო შენ შეიძლება დამეთანხმო ამაში. მე ვფიქრობ, რომ საერთო წინააღმდეგობის ეს იქნებოდა სისტემა, ეს იქნებოდა ვთქვათ რაღაცა კონკრეტული პრობლემები, რომლის გადალახვაც უნდა, რაღაც სივრცის გარღვევა, უფრო საზღვრების გაფართოება, გაშლა და მთელი პოტენციალის რეალიზება და ამოფრქვევა. ოღონდ ამის თქმა ძალიან გულწრფელად რა. მე ვფიქრობ, ეს საერთო ხატი იყო წინააღმდეგობის რაღაც ბარიერის, რაც ყველამ დაინახა და ყველა ძალიან ადეკვატურად და გულწრფელად გაუჩნდა ეს პროტესტი. ის თაობა სწავლობდნენ კიდე ჯერ კიდევ კომუნისტურ სკოლებში. და ანუ როდესაც ანუ ერთი მეგობარი მიყვებოდა, რომ მივედიო სკოლის დირექტორთან და უთხარიო, რომ აი ბენდი ჩამოვაყალიბეთ რაღაცა და ბიტლები გავარჩიეთ, რაღაც მთელი ალბომი. და გვინდოდა რომ ამ სააქტო დარბაზში ჩაგვეტარებინა კონცერტი და არ გვაკურევინებდნენ, ანუ შეგვეძლო გვემღერა იმ ჩაგვეტარებინა კონცერტი იმ პირობით, რომ ყოველი მეორე სიმღერა უნდა ყოფილიყო რაღაცა იუს ნიერუშ რაღაცა ეს. და მე ანუ წარმომიდგენია, ესე იგი როგორი მოწყურებული იყო ის თაობა, ანუ რომ უგრძალავდნენ დაკვრას, უგრძალავდნენ და რატო, აი რატო, ხო? აი ნუ ეს ალბათ არა, მაგას აღარ ჩაუყურე. ტიპიური დიქტატორული ჩამოყობა იყო, ანუ სადაც ნებისმიერი თავისუფლება, თავისუფლების გამომხატავი რაღაც შეიძლება იქ ეს ყოფილიყო მხატრობაში, ყოფილიყო ფილმებში, ყოფილიყო რა თქმა უნდა მუსიკაში, იმიტომ რომ მუსიკა ჩემი აზრით არის რაღაც საოცარი, შეიძლება მხატვარი ჩუმად თავის ოთახში წლების განმავლობაში ხატავდეს რაღაცას და შემდეგ გამა. ეგეც როგორი ის არის წყევლა. კი. ცუდი კარმა, რომ აი შიში და იზოლაციაში და ვაღაცნაირად. მუსიკოსი აუცილებლად უნდა გამოვიდეს და აი შენ თუ მიგიქცევი ყურადღება საბჭოთა მულტფილმებში, როგორი ჯაზი ისმის უკან მუსიკალურ ფონად და რა ხდება. და სხვათა შორის ძალიან რას უკრავენ. ძალიან ესეთი საინტერესო მუსიკა იკრებოდა ყოველთვის, არ ვიცი ამას ცენზურა როგორ ატარებდა. აი ელემენტებს ასარქმევდნენ ამას, რომ აი
Congratulat în multfilm și Abadami Cireși. Tu Abadama Cade, tu Rakuia, nu Pagat. Sahel iar Maxos, an Maxos Rodzalian Beur multfilm și Zalian Beur. Iho. Sausia, Cauke Rogake, tu albumi, soundtrack. Sahui Rebita, Moklet, Cauke, se-i serios. Jazz rock, it's a ridicol. Iho, sa-i Duke Ellington's band, Iho, crowded. Iho, nu, it's a misari, Haris, Hitz, it's a squa, misari, Irzinobalo. Scoa orchestră. Nu, Covil Shentrova. Zalian, da, mă picro pro, anu ise undo dat, am izgaketeba, muzikosem, da, ise... Madluba unda utrat, am izgaketeba. Madluba unda utrat, ro, ai cdilobne, cu elgan sadrat, ai multfilme, psidar, arata, ise background-ul, da, sadrat, copil, cu ise ti muzica, ro, titon mie, uci, am uneba, sadrat, mai intru, da, e grat, is, razet soc nebun. Ai dreptul situația rogor are și nicăt musafiri. Dar tu pătare paralel scăvul, vedit imiți scuisha underground epocii. Dar ai eseti strapit sulile ba. Mă uit când îți an tăpri sulile ba camul. Și de ce bine are? Și rogor și apasit. Nu, iti, trebuie să sucravem, da, cu ela epoca scaustavisi, musicosi, da, Adamiani visat aus, ragat satkmeli, ima saruitru, este entuziasmi chakra, magram covilșem trovași, șeidzleba imitorul mașin, ce-am zguși, entuziasmi, didi coconi, am covila pris, șeidzleba. Mă vei garhedea un entuziasm, stres. Tu nu ai scoțonit, ar gamaui scotru, im halchis dam sahuri. Im halchis dam sahuri, ba uciderul ăsta, mă vei picropro, modis zalian kargitaoba, kamitare buli zalian musicalul ăsta, trei samistui scoela naivi sașualeba. Sama, sama, po. Elementarul e mediatore biar, ipide boda, kahsos, sahazavi. Sahazavi, biscanda. Veru ixene, prabaratebi, ragats baratebi. Monobaratia Laila ikna. Monobaratia ragats eseti iqo imis gamchridit mediatorebs. Da nu drevandel taobas amis problema ara aqs imis da instrumentebis informatsiats khelmisatdomia da me fikrob da vimedovneb ro sakartveloshi zalyan bevri kargi musika daizereba da taoba romelits modis კიდევ იტყვის თავის სათქმელს და თავის პროტესტს გამოხატავს. გეთანხმები და იმიტომ ხელოვნება პროტესტის გარეშე ვფიქრობ უბრალოდ მუშაობა. ხელობა. ხო, ხელობა. ხელოვნებაში თუ არ დევს ეს მე ამბობს სული. სავარაუდოდ ხელობაში გადაიქცა. Და ამ ცვალებადობამაც დღეს რო უკვე ინფორმაცია არის საკმაოდ ხელმისაწვდომი გარკვეული ის შექმნა. Კონკურენცია. Beuri titcos, imașe ba gaur bisam sitcos, imitor sudi datul tu da. Care era tot principiul și. Mă figură concurenția badeps inovație. Da. Inovație asta. Ucat se imiti strada se. Ketan. Ese i ho ho sunt hoși. Schwagan de treset. I ho la stilul sroga, a ketu suc etesi, uketesi da. Și să vă amisat amas mă coib. Adretul Cizar Maces mă coib una progresi. Concurenția se mă coib albat progresi. Madluba în biceps, romlemat, șuim gulepsi, ecces, lida antis. Da, madluba. Adamianeps, romlebits, aci, da, aci, ideu pro asahelebim, care panastă titolul șuim gansir. Madluba, coelas. Madluba, șin. Polis pantels pantaus care
Rekav siguaruli zare Iji elodeba gogoz Ziva albat isel motoz Iji elodeba gogoz Ziva albat isel motoz Tovli spantel spantav zeca Tetra dgebav sare marezi Ova gogo pae manzei Iji ekitreba antuarez Tovs isev tovs, tovs rogor tovs Bici gogo selo deva Tovs isev tovs, tovs rogor tovs Sihvaruli kari vitkreba Tovli spantel spantavs kariz Rahani agame hariz Albat gogo agar mova Zeca marșec guida tova Iklem tvare mu pasuha Magram bichma verga igo Maskva ukvars mego baro Ushi dardia cha igo Maskva ukvars mego baro Ushi dardia cha igo Tovs isev tovs, tovs rogor tovs Bici gogo selo deva Tovs rogor tovs, tovs isev tovs Sihvaruli kari vit kreba Sihvaruli tovli vit dneba